Siyahri dasak mı bizim sorul tatvis cendet üsam ministros organize bir tahali web portali dagegme mumavali şeykna. Cendet üsam ministros informatik sistema mumkhmare bas informatik izga analize basada praktika şi gamu kene bir şeysat zrablo bas mistem. Sübep gördüs meşe obit madziyeble bir samu şeo perspektivaze mutxonat profesi epsada ekonomikuri sektoriz mihedui dasak mı biz şeysat zrablo bas emeyeben informatiyaz. Dasakmebis msurvelebs shoris Irina ert-erti pirvelia, vinc akhal web portalze sasurveli vakansiis zebna daitsqo. Profesiit hekimi ambobs, rom sgavsi web gvardebisgan ganskhobit, samushaos madziebeltatvis akhali sistema bevrat komfortulia. Meditsinis mushaki abjamat da samushaos madziebeli da internetis sashualebit nakhe es saiti, sadats tavmoqrilia ertat meditsinis qola dargis ვაკანსია, ეს არის ძალიან კომფორტული, ხელმისაწვდომი, მარტივი. Პირადად მე ჩემთვის სასურველი ვაკანსია მოვიძიე, დავრეგისტრირდი. Დასაქმების მიმართულებით ინოვაციური მექანიზმი, შრომის ბაზრის საინფორმაციო სისტემა შეიქმნა. Საჯარო ვებ პორტალი მომხმარებლისთვის კარიერულ დაგეგმვასა და მოთხოვნად პროფესიებზე განახლებული ინფორმაციის მიწოდებას უზრუნველყოფს. Მისი მეშვეობით სამუშაოს მაძიებელი სხვადასხვა სფეროში არსებული ვაკანსიების შესახებ დეტალურ ინფორმაციას მიიღებს. Საჯარო ვებ პორტალის პრეზენტაცია ჯანდაცვის სამინისტროს ეროვნულ ცენტრში ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ ვალერი კვარაცხელიამ გამართა. Gaxsus konda ისეთი პორტალი რომელზეც ადამიანები რეგისტრირდებოდნენ და ეძებდნენ სამუშაო ადგილებს, მაგრამ ის იყო მხოლოდ ერთი ვიწრო მიმართულებით. დღეიდან ჩვენ გვექნება საშუალება ამ პორტალზე შესვლით, ვნახოთ თუ რა ხდება სხვადასხვა სამინისტროებში, სად არის თავისუფალი ადგილები, რომელი ბიზნეს სექტორი რა მიმართულებით ხოულობს მუშახელს და ამით საშუალება ეძლევათ ჩვენ სანამოქალაქეებს ძალიან სწრაფად ერთი ფანჯრის პრინციპით მიიღონ ყველა ეს ინფორმაცია, რომელიც მათ ჭირდება იმისთვის, რომ მომავალში დასაქმდნენ. Ეს არის უბრალოდ საიტი, ეს არის მთელი ინფორმაცია, რომელიც არსებობს ქვეყანაში და იარსებებს დასაქმების პოტენციალზე, იმ ვაკანსიებზე, რომლებიც არსებობს როგორც კერძო, ისე საჯარო სტრუქტურაში. Იქნება მოთავსებული ამ პორტალზე, ამ ინფორმაციის გამოყენება შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს. Მარტივი სანდო და მუდმივად განახლებადი. ეს ვებგვერდის ის ძირითადი კომპონენტებია, რომელიც სამუშაოს მაძიებელს სასურველი ვაკანსიის მოძებნას გაუადვილებს. Ახალი ინტეგრირებული ვებპორტალი ინოვაციურია. Ის აერთიანებს ყველა ინფორმაციას ვაკანტური ადგილების შესახებ, რომელიც სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებშია გაფანტული. Სამუშაოს მაძიებელს შეუძლია დარეგისტრირდეს და ყოველდღიურად მიიღოს ვაკანსიები მისთვის სასურველ პოზიციაზე. Ვებსაიტი ასევე ხელს უწყობს დამსაქმებელს მოიძიოს სასურველი ადამიანური რესურსი საქართველოს მასშტაბით. Ფასეულობა ამ ვებპორტალის გახლავთ ის, რომ ის არის ძალიან მარტივი, არის ადაპტირებული იმ კუთხით, რომ უსინათლოებისათვის ან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის იქნება ადაპტირებული. წარმოდგენილი არის მუდმივად განახლებადი ინფორმაცია მონაცემების კომპონენტში. Შრომის ბაზრის საინფორმაციო სისტემაზე მუშაობა ჯანდაცვის სამინისტრომ 2016 წელს დაიწყო. მის მთავარ მიზანს საზოგადოების ინფორმირებულობის ამაღლება და უმუშევართა რაოდენობის შემცირება წარმოადგენს.